მოგესალმებით ჩემო კარგებო, მე ვარ ინგა ბლესი და დღეს მინდა შემოგთავაზოთ ძალზედ კეთილი, პოზიტიური, ამამაღლებელი ტექნიკა 100 მადლიერების ტექნიკა. საქმე იმაშია, რომ ჩვენ ადამიანები სამწუხაროდ მოწყობილნი ვართ ისე, რომ სხვებში, უცხოებშიც და ახლობლებშიც, ძირითადად ვამჩნევთ მინუსებს, ძირითადად ვამჩნევთ მათ უარყოფით მხარეებს, ხაზს უსვამთ იმას, რაც მათში არ მოგწონს, რაც ჩვენი აზრით მათ არასწორად გააკეთეს. განსაკუთრებით ეს ოჯახის წევრებზე, ახლობლებზე, ახლო ნათესავებზე, დედმამაზე მაქვს ლაპარაკი უფრო. ის კი რაც კარგია ამ ადამიანებში, ის რასაც ისინი კარგს აკეთებენ, საერთოდ და ჩვენთვისაც კონკრეტულად, ეს რატომაც წარმოგვიდგენია, რომ ასეც უნდა იყოს. თვლით, რომ ისინი ვალდებულნი არიან და აი ამ სიკეთის, აი ამ კეთილგანწყობის, ამ კეთილი ქმედების ხაზგასმა და თუნდაც შემჩნევა ხაზგასმას რომ თავი დავანებოთ. უბრალოდ რომ შევამჩნიოთ, რომ თქვათ, რომ აი დღეს დედამ ჩემთვის, არ ვიცი, ყავა მომიხარშა დილით. ეს ხომ კარგია ადამიანმა იზრუნა შენზე, მაგრამ ამას არ ვამჩნევთ სამწუხაროდ. და აი ეს ტექნიკა, რომელსაც მე დღეს თქვენ გთავაზობთ, სწორედ იმაზეა მიზანმომართული, რომ დავინახოთ ჩვენს ახლობლებში კარგი, დავინახოთ მათში სიკეთე, დავინახოთ ის პოზიტიური, ის პლუსი ნიშნით ქმედებები, რომლებსაც ისინი ჩვენთვის აკეთებენ და შესაბამისად, როდესაც ამას ხედავ, როდესაც ამაზე ჩაფიქრდები, ამას ხაზს გავუსვამ, თუნდაც მხოლოდ შენთვის ავტომატურად გეცვლება დამოკიდებულება ამ შენი ახლობელი ადამიანის მიმართ. და სწორედ ამისთვის არის გამიზნული ტექნიკა, რომ ჩვენი ახლობლების მიმართ, განსაკუთრებით დედმამის მიმართ, დამოკიდებულება შევცვალოთ. ნეგატიურიდან პოზიტიურზე, ან თუნდაც ნეიტრალურიდან პოზიტიურზე. ესე იგი, რა დაგჭირდებათ? იღებთ სუფთა ფურცელს და კალამს და იწყებთ წერას. მადლიერებისა. იწყებთ წერას წინადადებებისა, სათითაოდ თუ რატომ, რის გულისთვის, რის გამო ხართ მადლიერი დედის ან მამის. აი მაგალითად, პირველ რიგში მე ვარ მადლიერი ჩემი მშობლების, იმიტომ რომ მათ მომცეს სიცოცხლე. შემდეგ მე ვარ მადლიერი ჩემი მშობლების, იმიტომ რომ მათ მომცეს უზრუნველი ბავშვობა, ხო? არის სამწუხაროდ ბავშვები, რომლებიც გინდა არ გინდა თვითონ თავის გადარჩენისათვის ზრუნავენ და მოქმედებენ. ჩემ შემთხვევაში ეს ასე არ იყო. მე მქონდა თბილი სახლი, სახურავი, საკვები და ყველაფერი იმისთვის, რომ განვითარებულიყავი და ნორმალური ადამიანი ჩამოყალიბებულიყავი. მადლობა ამისთვის დედას და მამას. მადლობა მე მადლიერი ვარ დედაჩემის, იმიტომ რომ მაგალითად საბჭოთა კავშირის დროს ვიზიტდებოდი და მაშინ რა თქმა უნდა არ იყო ტანისამოსი, არ იყო ისეთი არჩევანი და დედა ყიდულობდა ხოლმე ჟურნალებს, ბურდა თუ გახსოვთ ასეთი, ახაც გამოდის და იქიდან თარგებს ვიღებდით და ხან თვითონ მიკერავდა, ხანაც მკერავთან მივდიოდით და მიკერავდა ტანისამოს და ყოველთვის მიუხედავად საყოველთაო დეფიციტისა, რაღაცნაირად კარგად, მოდურად და კარგად ჩაცმული ვიყავი. ამისთვის მადლობა დედას. მადლობა მამას იმისთვის, რომ 90-იან წლებში, როდესაც დაინგრა საბჭოთა კავშირი და ბევრი ოჯახი დაქცევის პირას იყო, ბევრი ოჯახი გაკოტრდა, ძალიან დიდი პრობლემების წინაშე დადგა. ჩვენს ოჯახს მამის მზრუნველობით არ მოკლებია ლუკმაპური და რა თქმა უნდა დიდი მადლობა ამისთვის მამას. მადლობა დედას და მამას იმისთვის, რომ ისინი ამდენი წელი ერთად არიან. თუმცა ბევრ წყვილს არ შეუძლია, რომ ასე გვერდ-გვერდ იარონ და შეინარჩუნონ ოჯახი სამწუხაროდ. მადლობა, არ ვიცი, გაიხსენეთ უმნიშვნელო თუ მნიშვნელოვანი მოვლენები და ფაქტები თქვენი ცხოვრებიდან. არ ვიცი, მადლობა დედას იმისთვის, რომ აი რაღაცა თმის საბნები მინდოდა ძალიან ლამაზი და ის მიყიდა. ან რა ვიცი, მადლობა მამას იმისთვის, რომ შეიძლება ტყეში გაგასეირნათ და რა ვიცი, ჩიტის დაჭერაში მოგეხმარათ. გაიხსენეთ თქვენი ცხოვრებიდან, როგორც უკვე თქვი, მნიშვნელოვანი და უმნიშვნელო მომენტები და ჩაწერეთ. მადლობა, მადლიერი ვარ დედის, ამიტომ და ამიტომ, მადლიერი ვარ მამის, ამიტომ და ამიტომ. და
უმჯობესი იქნება რომ აი ერთ დაჯდომაზე აიღოთ 100 წინადადება დაწეროთ მადლიერებისა მშობლებზე მშობლებთან დაკავშირებით თუ გამოგივათ თუ არ გამოგივათ და მაგალითად დაწერეთ 20 30 და მეტი აღარ მიდის შეგიძლიათ გაჩერდეთ და შემდეგ იმავე დღეს ან მეორე დღეს შეუდგეთ მაგრამ საერთო ჯამში მაინც 100 დაწერეთ და დააკვირდით აი ტექნიკის გაკეთებისთანავე დაიზარეთ ეხლავე გააკეთეთ ხო მაქსიმუმ 5-10 წუთი დაგეხარჯოთ მით უმეტეს თუ მთლიანად 100-ს არ დაწერთ და მხოლოდ ნაწილობრივ გააკეთებთ და აი მორჩებით თუ არა წერას იმ წუთასვე შეიგრძნობთ რამდენად უფრო კარგად გრძნობთ თქვენ თავს რამდენად უფრო პოზიტიურად ხართ განწყობილი როგორი მადლიერების გრძნობა შეგიპყრობთ თქვენი მშობლების მიმართ და როგორ უფრო კეთილად და პოზიტიურად გააგრძელებთ თქვენს დღეს. შეიძლება რომელიმე წინადადებები განმეორდეს. ანუ მე მადლიერი ვარ ამისა და ამის გულისთვის და ერთხელ მე შემდეგ მეორედ მეათედ დაწეროთ. ეს არ იფიქროთ რომ რამე შეცდომა. არა, პირიქით. ესე იგი, იყო თქვენს ცხოვრებაში რაღაცა მნიშვნელოვანი მოვლენა, რის გამოც თქვენ ერთხელ კი არა და 10 ჯერ გინდათ რომ უთხრათ მადლობა თქვენს მშობელს. ეს ძალიან კარგია. არ მოგერიდოთ ამისი, გააკეთეთ. შემდეგ ეს თქვენი ნუსხა, ეს თქვენი ნაწერი ყველაზე კარგი იქნება თუ სადმე გამოსაჩენ ადგილზე მოათავსებთ, კედელზე დაკიდებთ ან ჩარჩოში ჩასვამთ. თუ არა, შეგიძლიათ უბრალოდ დაგეცოთ თქვენს უჯრაში, სადმე თქვენს წიგნებში ჩადოთ და დრო და დრო დაუბრუნდეთ ამას და შეიგრძნოთ აი ეს კმაყოფილება და ეს მადლიერება, რომელსაც ეს ტექნიკა გაძლევთ თქვენი მშობლების და საკუთარი სიცოცხლის მიმართაც.